მასქერის პრინციპს პარლამენტი დღეს მეორე და მესამე მოსმენით დაამტკიცებს. ცვლილება საარჩევნო კოდექსში შედის. კანონპროექტის მიხედვით საკაბელო კომპანიებს წინა საარჩევნო პერიოდში არჩევნების დანიშვნის დღიდან არჩევნების წინა დღემდე მაუწყებლის სავალდებულო ტრანზიტი დაევალებათ. პარლამენტიდან ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს, ნოდარ მოგესალმებით დაგისმენთ. დიახტორნიკე, როგორც შენ უკვე აღნიშნე, 60 დღიან მასქერს დღეს პარლამენტი მეორე და მესამე საბოლოო მოსმენით უკვე რიგგარეშე სესიებზე დაამტკიცებს. დღეს დეპუტატები კენჭს უყრიან გუშინ მეორე საკომიტეტო მოსმენაზე მიღებულ კანონპროექტს, რომელშიც შეტანილია უკვე ცვლილებების სანქციებთან დაკავშირებით და იგი შემდეგნაირად ჩამოყალიბდა და თუკი საკაბელო მაუწყებელი კანონით ვალდებულ პირობას არ შეასრულებს, მაშინ ის დაისჯება და მას ჯარიმის სახით 1 წლიანი ლიცენზიის ჩამორთმევა დაეკისრება. გუშინ ასევე გადაწყდა და დღეს უკვე მეორე მოსმენით გუშინ საკომიტეტო მოსმენითვე შევიდა კანონპროექტის ცვლილება იმასთან დაკავშირებით, რომ მასქერის პრინციპით ასე ვთქვათ ისარგებლებს თავად კავკასიაც და რაც იგი შემდეგი რედაქციით ჩამოყალიბდა და დაიწერა წინადადება, რომ ტელევიზია, რომელიც ფარავს 20%-ზე მეც ქვეყნისას, მაშინ ის ტელევიზია ისარგებლებს მასქერის პრინციპით. მთავარი შეუთანხმებელი საკითხი ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის ისევ რჩება ასე ვთქვათ მოქმედების ვადები, ანუ ოპოზიცია ითხოვს 60 დღიანი ვადა კიდევ 20 დღით, ანუ ხმების დათვლის პროცესში და ასევე არჩევნების საბოლოო გამოქვეყნებამდე, შედეგების საბოლოო გამოქვეყნებამდე გაგრძელდეს. მადლობა ნოდარ, პარლამენტიდან ნოდარ